დიახლა ჩვენს მიწა-წყალს გაუმარჯოს. სადაც ბავშვობა გავგვიტარებია. ბებიის გამომცხვარი ჭადი გაგვიტეხია და ვიჭამია. იცი რას გაუმარჯოს? აი დილით რუხის კრიახი და მამლის სხივილი რომ გავიძებს იმას გაუმარჯოს. ლომიში ჩამთვარი დილით ჭის გაყინულ წყალს რო შეიწყავს სახელზე და შეუერთებით ცხოვრების ფუსფუსს იმას გაუმარჯოს. იქ ჩემთან სოფელში ცაცვა ხეცვა ეს ყველაფერი რომ ჩემს სიყვარულს და საიდუმლოს ინახავს. მოდი ამას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ჩემო ბიჭიკო რა კარგი მოყოლა იცი და მოგონება იმ ყველაფერს. ეხლა ჩემი ბავშვობა გამახსენდა რო გისმენდა. სკოლა რო დამთავრდებოდა ხოლმე თავს მიკრავდნენ ჩემებთან სოფელში. იყოფნას არაფერი არ მერჩივდა. სავსე იყო ბიჭო იქაურობა ახალგაზრდები და მიდიოდა ხივილი. ცხოვრება მოკლედ დუღდა და გადმოდიხდა. ახლა სოფელში რა უნდა ბიჭო ბავშვს? ჩემ სოფელში 20 წელიწადია გეფცებ ყველაფერს თათო ბავშვი არ დაბადებულა. 20 წელიწადია ბიჭო. ყველა ქალაქისკენ მდგარებს. აი ჯანდაბი ფერზე კალოჩები და ხელში ხალხი. ყველაფერი გამარტივდა ჩემო ბიჭიკო. ანუ ვიცი რა მოხდა ბიჭო. მონატრების უნარის დაკარგა ადამიანმა. ტელეფონმა ხნელი. ტელეფონმა. უწინ დიდი ხნის ნათესავი უგესმრებოდა ლაპარაკში და ამბის მოყოლაში დაგათენდებოდა თავს. ახლა ყოველ მეორე დღეს უყურებ. ელაპარაკები და არც გენატრება. აი რომ მოვიდეს სტუმრად რადგინა ბიჭო რა უნდა გითხრას ახალი. მართალია. ჩემო ბიჭიკო ძალიან სიღრმისეულად უყურებ ამ ყველაფერს. ეს არ შეიძლება. ცოტა ლოგკად შეხედე, სუბუხად. არ შეიძლება. თან პატარა ბიჭი უკვე აღარ ახარ. დიდი ბიჭი ხარ უკვე ბიჭი, ა? ჩამთავრობაზე იფიქრე. ესე აჯობ. ჩემო ანდრო. იცი როდის ვარ? ყველაზე ბედნიერი. ჩემი სოფლის აღმართს რომ შევუყვები. და ცივინიავი რომ მომელამუნება შუბზე. აი თითქოს ჩემთან ვარ სახლში ისეთი გრძნობა მაქვს. თმის სხვასთან კი არა ანამასთან ჰანიმასთან არა ჩემთან სახლში. აი ბიჭიკო რა ძლიერი ხარ შენს მიწაზე. ჩემი სოფლის მთებო გენაცვალეთ. დამიხვდით ბიჭო კაცებზე უნდა გეამბოროთ. გენაცვალეთ.